45 მამაკაცი მოსვენების დროს გურის არეში არსებული ტკივილით, რომელიც 6 საათი გრძელდება. ფიზიკური გამოკვლევით არანაირი პათოლოგია არ გამოვლინდა. რაზამეთყურებს ერთოკარდიოგრამა და რა უნდა მოიმოქმედოთ? როგორც ხედავთ, ამ ადამიანის გული იკუშება სინოატრიული კვანძიდან გენერირებული იმპულსების მიხედვით. ვინაიდან პირველ მეორე განხრებში ყოველი ბარგუჭოვანი კომპლექსის წინ რეგისტრირდება დადებითი უნიფორმული ერთმანეთის მსგავსი პეგბილები. და აქვე შეიმჩნევა დომინანტური და პრედომინანტური ერგბილებიც, რაც მეტყველებს გულის ნორმალურ ელექტრულ ღერძზე. QRS კომპლექსების როგორც ფორმა, ასევე ხანგრძლივობაც ნორმალურია. ჩვენს ყურადღებას იპყრობს ეს სეგმენტის დეპრესია. გუნკერის წინა განხრებში, VM3-ში და VM4-ში. აქ ეს დეპრესია არის ჰორიზონტალური. იზოხას ქვემოთ ცნობა ასევე ჩანს ლატერალურ განხრებშიც. პირველ განხრაში, AVL-ში და გუნკერდის VM5, VM6 განხრებში. აქ ეს დეპრესია არის ირიბად დაღმავალი. მოცემულ ერთოკარდიოგრამაზე არ იყო მიოკარდიუმის ინფარქტისთვის დამახასიათებელი ცვლილებები. ამიტომაც ეს სეგმენტის დეპრესია. წინა და გვერდით განხრებში მეტყველებს მიოკარდიუმის ისემიაზე. ამას დამატებული გულის არეში არსებული ტკივილიც და დიაგნოზი აშკარაა. არასტაბილური სტენოკარდია. როგორც გახსოვთ, არასტაბილური სტენოკარდია ხასიათდება პროგრესულად მზარდი ტკივილით, რომელიც ხანგრძლივია და ხშირად აღმოცენდება მოსვენების დროს, როგორც აქ. არასტაბილური სტენოკარდია უპირატესად გამოწვეულია ათეროსკლეროზული ფოლაქის ხნიანობის დარღვევით, თრომბოზით, ემბოლიზაციით ან ვაზოსპაზმით. არასოდეს დაგავიწყეთ, რომ არასტაბილური სტენოკარდია გულის ისემიური დაავადების გამწვავების ის პერიოდია, რომელსაც ხშირად მოყვება ან მიოკარდიუმის ინფარქტი, ან უეცარი სიკვდილი. ამიტომაც უწოდებენ მას პრეინფარქტულ ვექტორულ ანგინას. მოცემულ შემთხვევაში არ არსებობს რაიმე მტკიცებულება იმისა, რომ თრომბოლიზური თერაპია ექნებოდა ეფექტური. პაციენტს უნდა დაუნიშნოთ ასპირინი და ინტრავენურად ჰეპარინი და ნიტრატები. ვინაიდან ელექტროკარდიოგრამაზე ასევე აისახა ტაქიკარდიაც, აქ გულის სისხლის სიხშირე არის 130 წუთში, ამიტომ გონივრული იქნებოდა ბეტა ბლოკატორების ინტრავენური შეყვანაც. არასოდეს დაგავიწყეთ არასტაბილური სტენოკარდიის განსხვავება მიოკარდიუმის ინფარქტისაგან კიუკბილების გარეშე. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ელექტროკარდიოგრამაზე ასახული იყო მიოკარდიუმის წინა გვერდითი კედლის იშემია.